Pues yo les leo la palabra. გამარჯობა ჩემო ტელემაყურებლებო, დღეს ჩვენ ვიღებთ PUBG-ს. და ახლა ჩვენ ვითამაშობთ PUBG-ს. მიმედია პირველ ადგილზე გავარდა ზონაში გადავჭებით. მიმედია, ხო, იმედია. და იმედია მოვიგებთ. თუ წავაგეთ კიდე ერთხელ ვითამაშებთ. ხო? მეგობრებო. კლავი. აი. გამო. აი. ახლა მაჩვენე. და ჩვენ ვიწყებთ თამაშს. დავიწყებთ. ახლა ის ჭირთვებად დავიწყებთ. ხო, მეორე. საფას გამოყრიბავით. დაიწყება მალე. და ახლა მალე დაიწყება. სამიან ზავის როლი შემიან ზავის. შემიანები რომლები ზონაში მეგეჩება ზონაში აღმოჩნდა. სტაზე ზონა იქნება. შენ ამდენად ჭირფარას ვწვის. ჩახვალ ჩართე უკატო ზონაში ხარ. ზონაში თუ იქნებაია. ზონაში რა ჩნებს ზონას, მაგრამ შეიძლება ხარ. ზონაში ხარ ჯერჯერობით. ჯერჯერობით ხარ ზონაში მაცა. კარგი ხო? აი სახ
zona și oar. Zona și hartă. O, ori am eu. Zona șiuar, zona șiuar. O zona și hai mă că bun dați ahuide. Ai. Tot. Ro, pure a droga că ți nu zona și. Da să sub o zona și. O, ori ce ne gândeli, ori mă. Ia, ori dar ce îți dau cheat. Ai, e la gauși. Bolo zona și nu e divatru. Tavar zona și o troar mai cândat. Rupa gaxen. Tu nu ce să-și mă fide? Ce seara? Da, bă. Zupă, tu m-a vis foarte un bai. Aia, coșul. Foarare cine vede? Vita, isa ta, isa la gamboa. Ha, robot Fortnite. Robot Fortnite, ești tu moa. Tu m-a zalia patara zona tu iho. Și nu da și huide, m-a dat foar mă uita și în drogă e cine baru, m-a dat și huide. Da, e la o zăt să-mi dețam și moa. O zăt să-mi și. Nu o strep. Am trebuit să știu undeva, uite. Mă, ale mă, o abasă. Nu e copretă. Da, îți trebuie. Dar am odis. Și nu i-am tăinuit de oart. Mertră limită mă uite, mi-o grebă. Rămâi mânca nici uite.
ჩაჭიდეს ხვან და გავიაროთ. რა ხდება მეგობრებო? ერთი დღეს იმანდა შეხვდა. ანუ მეგობრებო, ჩვენი მეორე ვიდეოა. ეს იცოდეთ. არა, მარტო შენ არ დარჩი. იმას უბრალოდ ხმის გაცემა არ შეუძლია და ლაპარაკი არ შეუძლია, რომ გელაპარაკოს. ის ორი მკვდარია. და იმერც არ აქვს, სადაც ბოლომდე აქვს სიცოცხლე. Ура, Лука. Раз, два, три, четыре. Марто, шен дарчи. Смоклет. О, Марто, шен дарчи, шен гунчи. Да, шен гунчи, шен копи, хле, капитане. О, гичо мандар михуй. Рато, мок, клавер. Right. Матхо моклесис. Мире. Мне шурт видеть. Чакзу, შემდეგზე ჩემი დრო არ მომწიწოდე. Сатарин кударя до меня. Вегагацуцле. Вид. Unde movi mato sotocle. Ai. Colom dia uso sotocle. Ai. Ma gusto. Ma ne ha quasi da 70% la cosa mule. E ti bomba carte ci zia, tutto ieri da ieri. Окна? А черты. Что там? Чер. Садаминия? И сулево. Ара. Опа, манкана тоже куда? Макри чагазал. Расадите. Угасвадите. Ирой отгрызывай, ирой гамоди сакла. Фу. Папа, там отрадил. Дальше примелять музык. Да, сам случай киндемова. Давай нахуй зона. Топ-топ. Зона шихар. А я искаю, я не гобребо. О, не гобребо, рави поэт. Устрапеси. Пилья. Пилья. Сколько я? Это что у вас тут? Меня тхель манка ногами пучес. Да, халипо. Слетай, как бы, чем я знаю. О, мои два захода. Thank you.
გარიჭება, ეჭოჭი გარიჭება. დაინახე. აბა მიდი, დაინახეთ მეგობრებო. არის მაქარი. მიდი. როგა. ისალა. სუ. ო, მაგეთ შემდეგი ვიდეო რა იქნება? შევეჯახე არის. ბაჟობა მეგეთყვი შემდეგი ვიდეო რა იქნება? შემდეგი ვიდეო იქნება PES 2000. ნუ ეგ მაგარია. ესი რომელიც ჩვენ პირველად გადაგეთ პორტუგალია გადის ფინალში პოლონეთის წინააღმდეგ. პოლონეთში ეს უცადეთ რომ პოლონეთში არის ლევანდოვსკი. ჩვენი საყვარელი ფეხბურთელი როგორ? როგორ ჩანს მარტო ეგ არა რონალდოსა. ხო რონალდოს. ადრე დავამოთავეთ. ჩვენ აბრის ათამაში, ჩვენ გრიხ წაობას თამაში. შევხვიე. მერე ციცხლებს უშვებს. ამში იქნება. ე 5 4 3 2 1 0 და იწება. 19 ადამიანი დავრჩით. მე გატავები. ესეც უკვე. ჰა, ეგრე იგია. და ჯერჯერობით ერთი კილი გვაქვს. ზომებს ვიგებთ. ანუ ზომებს გიჩვენთ არ შეხვიდეთ. რატო? მოკლავენ, მე მომკლეს. და მე ვერ გადავჭირ ზომებს. იმდრო ეგ ზომბი აპოკალიფსია. ბევრი ზომბი იქნება. ზონა არ დაგიხარჯახე. ზონა არ იქნება, მაგრამ ზომბები იქნებია. სა? ზომბები იქნებიან და ზონაც იქნება მანდ. სა? ზომბებში? ხო, ზომბებში. ზომბებთან მოგზდები. და 4-ნი თამაშობთ. და 4 ეჯუბრებით ძალიან ბევრს. არა გარგონდა ჩაჯდო მადობია. ნახეთ უკვათ. ნახეთ. ო. თუ ზონაში აღარ იქნები თუ მეკავთ. ჩავგაზოთ წამეში. აუ როდის დამთავრდება დავიღალე უკვე. ჯი რა დამთავრდება შვილო. მერე ბოლოს ჭიდე რამდენიმე წამი უნდა გაძლო 30 წამი. სად? ზონაში უნდა გაძლო. ანუ ზონა არ მოგიახლოვდება, მაგრამ უნდა გაძლო. მანდ რამდენიმე წამი მტრებთან. მართლა, უნდა გაძლო. იცი? და თუ გაძლებ, მოიდე. ჩიკი ჩიკი შეშენა გიძლია? კი. მაგრამ ორივე დაუსკიდილე. მანქანით. დაიტანე. ჯერეთი გავიტანე გოგო. მერე მეორე კაცი. ხალი და კაცი ერთად იყვნენ. ჰაჰაჰა. ხალი და კაცი? ორი ხალი და ერთხელმანი. ერთხელ. ორი გოგო ხო არ შეგყვდა ერთად? ორი გოგო კი ერთად. მაგრამ ვერ მკლავო. ის მე მამანკანა გამიფუჭე გავექეცი. მაგათ ვერც მოკლავდი. ნიტა და დინიტა და მაგის მეგობარი იყო. და მერე მანქანა მოვიდა ჩემიანი მანქანა მოვცა და ის მოკლეს და მერე მე გორივე დავასკვდილე. ნო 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 ნო. ო მეგობრებო.
და გამოიწერეთ ახი და ლაიკეთ ეს ვიდეო და 1 მილიონი გამოწერ გამ უბრალოდ 10 მილიონი ათასი გამოწერე აბა ბიჭებო არ მოусმიო და მას გიგია ახსენა მანქანა მივატოვოთ არა მაშინ დაუბრიდოთ კაჩ მაშინ ჩავდით ნო და სულ სამჯერ იქნება კიდე. სულ პროცერად ორჯერ. და მოი. ფიქობს იპატარე ზონაში ვინ უნდა მოუკლა? მეტად უფრო ადამიანი მკვდარია და. რამდენი ადამიანი დავშვით? 15. ბრმა. აუ პარაშუტი ჩამოვარდა რაღაც. პარაშუტი. აბა. ოქს. ой, а мойде. Оро. Гауце, або? О. Медичче. Ой, нахи клауен, гайкетси. Гайкетси, гайкетси, мити. Мало, ниурби вар, мети рага гауикце. Зона იწება. No. Унда гадмойде, да унда мокра макси. Ара, маканце паде смакат. Качурди. ორი წამი. მალე მიდი ბევრი სიცოცხლე მინდა. აი გატანვის დროა, უნდა გავიტანოთ. ესი მანქანები თუ არიან? მერე რა დავეჯახეთ? ოიოიოიოიოიოიო ეს არის ეს ასიამოვნო ეგ საკურებელი იქნება მე მგონი. ე აქეთ არ უნდა უმიზნოთ. რო გავჭერდეთ აი. აუ ნახე ზონა. აბა, კი ახლოდებ. აუ ეხლა საწოვდეთ. რაზი აქეს იმო. დამისნება რა ჯორა კორა. ჩავდეთ. აუ. ვიღაც საიდანღაც სადღაც ის. თუ სნაიპერი აქვს ბატონ. აუ, აბა, სონაში ხარ. აუ, ეხლა გირჩი მოტრიალდე და მე რესურს მაგის შუაში უნდა იყო, გებიცები მარტო. ხოში გადარჩები. მაჩვენე. მაჩვენე. ორი წამი. მაჩვენე ორი წამი. ой. ერთ-ერთი მოგატა. მოგზდე ვერ. აა, მაში წავედით. ой, მე არ წავედით. სონიდან ხოლმე გავიწმა. მოგზდე ვერ. ой. არა. დაინახეთ მეგობრებო რა ჩაგაზე. კარგი. მომკლე ჯანდაბაში წასულ. მე ექვსი ადგილზე 98-დან. მე მეტრო სუთიაზე ვიხარ დადებ და ხუთზე მეტრო ვიხარ დადებ. და მეგობრებო ესე დამთავრდა ჩემი ვიდეო.